ჩვენ არ ვიყავით ინფორმირებული სათანადოდ მშენებლობასთან დაკავშირებით, გზის მშენებლობასთან დაკავშირებით, რომელიც დააკავშირებდა ქალაქ ფოთის ტერმინალს სახმელეთო საკონტეინერო ტერმინალთან. როდესაც გავიცანით ჩვენ ამ პროექტს, მოსახლეობის სრული უმრავლესობა ეწინააღმდეგებოდა ამ პროექტის მშენებლობას. ჩვენ მივწერეთ წერილები როგორც სტივ დევიცონს APM ტერმინალის ან ფოთის პორტის უფროზე, ასევე ეკაბესელიაზე. თუმცა როგორც ვიყავით მისულები, 10 დღის განმავლობაში პასუხი არ მიგვიღია. 10 დღეზე არის უკვე, 10-სამუშაო დღეზე არის უკვე გასული. არანაირი პასუხი არ მიგვიღია ამასთან დაკავშირებით. მოსახლეობა პროტესტ გამოხატავს. ჩვენ ვიტყოდ რომ მოვიდეს ეს ხალხი ჩვენთან, რომ შეჩერდეს ეს პროექტი, რომ დაგველაპარაკონ ჩვენ, მაგრამ ამის უნდა მიუხედავად აგზავნიან აქ გრეიდერებს, მოყავთ უჯბები, შეურაცხყოფას გვაყენებენ, რომ ხეები მოჭრეს. მე ხებს მოსახლეობა წინააღმდეგობა გაუწია ხეების მოჭრას. მოვიდნენ და ბუქარა დაიწყეს. ჩვენ ვართ გეოდეზისტები. საერთოდ არ ვიცით ხეს ვიჭრის და ვინ არის. აი მე შეგვიძლია. მადლობა. თუ მიიღეთ ეს გამანიონი, რა გამედა მიჭრა. ძალებულიაო ეს ხეებიო. თქვენო საერთოდ რა შეჭirdებათო ეს ხეებიო? იო და ისე ჭრიდნენ იმ ხეს და მომხრეიქმება იმის, რომ ვინ მაქვს სამის სარკინი გზო გზა, ჩვეულებრივი გზა და საბაჟო გზა გავა, მართლა ეს ჩვენთვის მიუღებელია და ძალიან ცოდვები ვართ ისედაც. ჩვენ ვითხოვთ ამ პროექტის ჯერჯერობის შეჩერებას, იმიტომ რომ მათი მოთხოვნისა თხოვნა იყო ჩვენ სეზონში ესენი შემოვიდნოდნენ 5 მეტროთი. მაგრამ მოხდა ისეთნაირად, რომ როცა მშენებლობა დაიწყო, ჩვენგან მიიღენ ეს თანხმობა, მაგრამ ეს თანხმობა მან გამოიყენეს მაგენმა, რომ პირიქით სახლი სასარგებლო სახლიდან 3 მეტრო ნახევრი, რომელიც ეს საფრთხეს შეუქმნის თვითონ ვინებს და ჩვენ თვითონ. დავივარო საპასპორტო საბაზა მეტრე.